ჩვენ ფეისბუქ აქცია მეტროებთან გვაქვს შეხვედრები რაიონებში რომ შეგროვდეს ეს გამოძარები და ამით ჩვენ შევძლოთ სამი პრობლემის გადაწყვეტა რომელიც ჩვენს მოსახლეობას აწუხებს პირველი მიწების გაყიდვის აკრძალვა უცხოელებზე როგორც ფიზიკურ ასე იურიდიულ პირებზე როდესაც საუბრობთ ჩვენ პენსიების დაწევაზე გულისმო 65 წლიდან 60-მდე მამაკაცებისათვის და 60-დან 85-მდე ნაწევის ქალებისათვის. და მესამე, ძალიან დიდი პრობლემა შეიქმნა ისეთ LGBT აქციებთან დაკავშირებით. ამ ჟღუდავთ LGBT აქციების და მანიფესტაციების ჩატარებას სარიტუალო დაწესებულებებთან. რომელიც ეხება რწმენას. ესეთები არის ეკლესიები, მეჩეთები, სინაგოგები. საქართველოს მოქალაქე შეიძლება. ოღონდ არა საქართველოს მოქალაქე ვერ შეიძლება. ნამდვილად. ჩვენთან ახლა ერევანს რა. ვისაც აქვს საკუთრებაში, ჩვენ ვფიქრობთ, რომ უნდა მოხდეს ნაციონალიზაცია განსაკუთრებით საძოვრებისა, ტყეებისა, რომელიც უკანონოდ არის გასუსებული ამ უცხო ქვეყნის მოქალაქეებს. ის შემთხვევაში თუ თქვა მოქმედი კანონმდებლობის დაცვით არის. დაცვით ვისაც აქვს აღებული ჩვენი თავისუფალი საქართველოს მოსაზრება, რომ მოხდეს ნაციონალიზაცია შესაბამისი ანაზღაურების გადახდის სანაცვლოდ. ბიზნეს ივანიშვილსაც შემოერთმევა ამ შემთხვევაში? მე ვფიქრობ ამ საქმეთან დაკავშირებით ჩვენ გვაქვს კიდევ ერთი ინიციატივა, რომელიც არ გაფორმებულა როგორც ინიციატივა ესეთ ხელმოწერები, მაგრამ გვაქვს შეტანილი საკანონმდებლო წინააღმდეგობა. მაშინ ამ კანონპროექტით შეიძლება რაღაც საფრთხე შეექმნას, ხო? მაგრამ ახლა მაგ საფრთხეს კანონის მიმართებაში, რომელსაც ჩვენ ვაკეთებთ, არა, მაგ საფრთხეს ის რომ ადამიანს უკანონოდ ჩამოერთვა საქართველოს მოქალაქეობა დაწყობა. ყოველ წელიწადს რო არის იყოს ძახილი, საქართველოში ველურები ცხოვრობენ, არის დაპირისპირება კანონმდებლობით, აი ამ პროცესის შერბილება, ესე წვენებს შორის დაპირისპირება რო არ მოხდეს, ამით ვცდილობთ ჩვენ ერთგვარად ცივილიზებული სახე მოცეთ საქართველოში მომდინარე მომენტში. პუშკინის სკვერში იგეგმებოდა ის აქცია და იქ თქვა საკულტაციებულება არ არის, თქვა ამ შემთხვევაში ამდენ ეფექტური იქნება ეს კანონი. არა, პუშკინის სკვერში იგეგმებოდა და მივიდა ხო იქ. უბრალოდ იმდენად დიდი მუხტი იყო რომ ეს უნდა როგორ გითხრათ რა დღის პერიოდის განმავლობაში გორდებოდა და სწორედ ამიტომ მოხდა ის რომ აი ესეთი ერთგვარი მცირე ზომის დაპირისპირება იყო ჩატარდეს აი თქო ეს კანონი ვერ აკრძალოს რეალურად თქო ისეთ ადგილში ხდება საკონდაცებული აი სადაც არ იქნება საკონდაცებული ის ჩაატარა არავინ არ მივარ მათ როდესაც ისინი ატარებენ არა ეხლა იმ 17 ივლისის მაისზე ალბათ არის ხოლმე მათი შეკრებები მაგრამ არავინ არ უარდება ხოლმე მათ როცა მათი შეკრებები არის რა და 17 არა შარშანა მათ ჩაატარა აქ არის სკოლებთანაც რა არ უნდა იყოს სკოლებთან პროპაგანდა იმის რა მაგრამ სექსუალური ამაში წერია კანონში კანონი